მაშასე ხალხო ბატონი ირაკლი გახლავთ კუპრაზე და მე ბატონ მამინდა გითხრა ირა რომ დამთავრდი და აი ამ ყიამეთში ესე თქვა შენი აზრი მინდა და შენი ხედვა ესე თქვა შეთავაზო ჩვენს მაყურებლებს დრო შეუზღუდავი გვაქვს და მართლა საინტერესო ფაზაში ვართ ეხლა ნუ პატა ესე თქვა ფუიეშფაქს ლაფარაკალა ვისაა მაგრამ რეალისტები ვიყოთ ხალხო რევოლუციური სიტუაცია აი მართლა რევოლუციური სიტუაცია და რატომაც ყველას გონია რევოლუცია ბასტილიის დაანგრება მშვიდობიანად მოხდა აგერ ხელახლა ვამბობ ამას და დამეთანხმება ბატონ ირაკლი აგერ რომ პრაღაში მოხდა აი 2 საათი შეიძლება დაახლოებით 400-დან 600-ამდე კაცს შეიცვალა სისტემა შეიცვალა და ჰაველი გახდა ხუთა უფროსი ესე თქვა ამ რევოლუციური ჰუმანური გამოსვლისა და ნუ გონია ბერსა და მე არ მინდა ეს კლიშეებით რომ იაზრნოთ ყველა იგივე მოხდა სხვაჩვენს 1974 წელს დღეს არის მახსოვს სალაზარი გააგდო პორტუგალიის მოსახლეობამ 14 ჯერ მოიმატა შიდა პროდუქტმა სხვაჩვენს ერთიან ნაციონალური მოძრაობა ერქვა მის პარტიასაც წავიდა ის კაცი აი როგორ ისი ტიტები ჩარჯეს პოლიციელების აიმაში ლუნებში და გაიქცა ეს კაცი არის ძალიან ბევრი ისტორიული ფაქტი როდესაც შვიდობიანი რევოლუცია ცვლის სისტემა გვაქვს ჩვენ შესაძლებელი და აი ბატონ ირაკლი სწორედ ამიტომაც მოიწვია აქა რომ მისი ხედვა მოგესმინა ყველას ერთად არის ავტოკრატიული რეჟიმი ჩამოყალიბდა ჩამოიქნა და დიქტატორისკენ მიდრეკილი არიან დასამთავრებელია და აი იმ ხელა მასა იყო იქა ნუ სადღაც თუ მე მეხსერება არ ვღალატოს აი ეს თავისუფლების მოედანი რო არის იქ 15000-მდე კაცი ეტევა სავსე იყო ხალხი მოდი რა აი ამ ხალხს ამ პატივი ეცით და ნუ მომაწაღლოთ მე ხელისუფლებას მიმართავ ან მართა შვიდობიანა წადით და დაამთავრეთ ეს ამბავი. ახლა კიდე ოქტომბრის იმას რევოლუციამდე ვერ მოვიცდი ჩვენ. შენი აზრი ჩემო ირაკლი. მოსახლეობას აღარ უნდა ესე ცხოვრება. ჩანს ხო, ჩანს. კი, სიღარიბეში ჩანს მაგ შორის და ეკონომიკურ კოლაფსში. ეთანხმები. მოგესალმებით და მივესალმებით. სხვა სულ მიხარია ხოლმე თქვენთან მოსვლა. მე სა მიხარია, მაგრამ დღეს მოვისმინე სიცილით მოკვდე კაცო. თურქეთს ბალი შემოაქვს ჩვენთან 54 ცენტად. 6 და 7 და 8 ლარიღის ბალი კაცო. რა არის ეს? ძარცვა, ესა ორგანიზებული ძარცვა. რევოლუციური სიტუაცია არ არის აირაკლი. ხო, ეკონომიკა ძიმე მდგომარეობაშია, ახლა ახლანდელ განახლებულ მონაცემებს უყურებდი, რომელიც ხედავთ სავაჭრო სალდო არის 46% გვაქვს უარყოფითი სავაჭრო სალდო ექსპორტსა და იმპორტს შორის. ლარის მდგომარეობა როგორია ყველა ხედავთ? ეკონომიკური წინსვლა არ არსებობს, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები რაზია და ჩამოკიდებული და რაზია დაყრდნობილი არავინ არ ვიცით. პარალელურად პირდაპირ ინვესტიციები, უცხოური ინვესტიციები არ არსებობს ასევე. 40%-ით აქვს კლება წინა წელთან შედარებით, მაგრამ წინა წელთან რო ავიღოთ შინ არსობრივად როგორ ინვესტიციებზე ვსაუბრობთ. რეალურად ეს პირდაპირ ინვესტიციაც არა, რეინვესტირებაა. უკვე არსებული მაგალითად McDonald's საქართველო, რომელმაც გახსნა დამატებითი ფილიალი. ეგ არის რეინვესტირება. არც ერთი ახალი ბრენდი მაღალ ავტორიტეტული შესაძლებლობის მქონე ამ ქვეყანაში არ შემოსულა. რეჟიმი აფრთხობს ინვესტორს. კი, კი, და აფრთხობს ახლა როცა მაგალითად ამერიკელ, ჰოლანდიელ, ფრანგ და შვეიცარიელ ინვესტორებს გაყრი ამ ქვეყნიდან ანაკლიას ჩამოართვა, ანაკლიას გაყინა და ჩამოართვა, რომელიც ახლა ჰაერშია გამოკიდებული, მეხუთე წელი დაიწყო, ხო? მეხუთე წელი როცა გაყინეს ეს პროექტი, რომელიც რეალურად ამ ქვეყნის ერთ-ერთი გაჯანსაღების შესაძლებლობა იყო, პირდაპირ ჯერ უსაფრთხოებას გაძლევდა, იმიტომ რომ როცა შენ ხარ ტრანზიტი ევროპისთვის, აქ ევროპა დაინტერესებულია შენ ქვეყანაში მაქსიმალური უსაფრთხოებით, შენი თავდაცვის უნარიანობით, ეკონომიკური განვითარებით, ინფრასტრუქტურის განვითარებით, რკინიგზა იქნება თუ სტრაფმავალი გზაგამტარები და მაგისტრალები, ხო? ამ პროცესში როცა ვიმყოფებით, შესაძლებლობების ეპოქა დგას ახლა. მათ შორის იმ აურზაურის და კონფლიქტების გათვალისწინებით, რაც ხდება მსოფლიოში, ახლო აღმოსავლეთ იქნება თუ შესაძლებლობის ისეთი ველი გვაქვს გახსნა და ამ დროს ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის გამო ამ შესაძლებლობებს ჩვენ ვერ ვიყენებთ. არა თუ ვერ ვიყენებთ მიღწეული რაც გვაქვს იმის დაკარგვის წინაშე ვდგავართ. მათ შორის უნდა ვთქვა რომ აი ვიზა ლიბერალიზაციის დაკარგვის საფრთხე იყო რეალური და ახლაც არის ჯერ კიდევ დგას ეს. როცა გვეკითხებიან ჩვენ დასავლელი პარტნიორები რა შეიძლება იყოს
სანქციების ის ფორმა, რომელიც შესაძლებელია, რომ მიიღოთ. ჩვენ მაინც ვამბობთ, ცალსახად ვამბობთ, რომ ეს უნდა იყოს ინდივიდუალური სანქციები ჩვენს ამ ჩინოვნიკებზე, ხელისუფალზე, ქართულოცემაზე, რუსულ რეჟიმზე, ინდივიდუალური. იმიტომ რომ მილიონზე მეტი ქართველია, რომელიც ევროკავშირის ქვეყნებში ჩადის სეზონურ სამუშაოზე, განათლების მისაღებად, ჯანდაცვის მისაღებად, თუნდაც ვიღაც ტურისტულად, ძალიან მცირე ნაწილი, მაგრამ ტურისტულად. ხო, გვესმის ეს მისთვის რამდენად დიდი სოციალური და ეკონომიკური მხარდაჭერაა. ცხოვრების პერსპექტივას განსაზღვრავს ევროპაში მიღებული განათლება ჩემი მეგობრებისთვის, უამრავი ნათესავისთვის, რომლებიც ახერხებენ და სხვა შორის ისევ ევროკავშირის დაფინანსებით. ევროკავშირის დაფინანსება, რომელიც სწავლასაც უფინანსებს, ადგილზე ცხოვრებასაც უფინანსებს, იქ ჩვენგან განსხვავებით სტუდენტური საცხოვრებლები არსებობს. ან სხვა განვითარების შესაძლებლობა და ეს გვინდა ჩვენ და სინამდვილეში მათაც, რო გადავხედოთ ახლა ქართული ოცნების ჩინოვნიკებს, საკუთარი შვილებისთვის რა უნდათ? ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი. მათი შვილების მოქალაქეობას გადავხედოთ. ერთ-ერთი არ დავასახელებ, მე რო არ თქვა, რომ რაღაცა სხვანაირად ვცდილობ, რომ კონტექსტი მოვარგო. ერთ-ერთი დეპუტატი, ყველაზე ეს მძიმე, უბინძურესი განცხადებებით გამორჩეული ქოცი დეპუტატი, რომელმაც საკუთარი მეუღლე ორჯერ ჩააფრინა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ იქ გაჩენილიყო თავისი შვილი და ამერიკის მოქალაქეობა მიეღო. დღეს დგას საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან და ყველაზე დიდი ანტიამერიკული განცხადებებით გამოირჩევა. ხო წარმოგიდგენიათ, ესე იგი მერტმა ჯანმრთელი გაუზარდოს, კარგად ამყოფოს, მაგრამ საკუთარი მეუღლე წაიყვანა ამერიკაში, რომ იქ გაჩენილიყო შვილი. იმიტომ რომ ამერიკის მოქალაქეობა უნდა და რატო უნდა? იმიტომ რომ განვითარებული სახელმწიფოა თავისი პერსპექტივი, ცხოვრების პერსპექტივა. და მაკაცე საუბარი შენ დამიჯერე, ის ბიჭი 16-18 წლის რო გახდება, ალბათ მამამისზე ძალიან ცუდ რაღაცებს იტყვის. საუბარი თვითონ გაითხარა, მაგრამ არაობა. აღვიდა მას საუბარი. ირაკლია, არ შეიძლება ესეთი თხანს გაგრძელება, ხანოს სიტყვა მოიტანა პატასთან კამათის შემდგომ და რევოლუციური სიტუაცია აქვს. ხო, დამავის და სომხეთიდან ბალი რო შეგოდის 27 ცენტი ღირს. ნუ ესე იგი 80 თეთრად შემოაქვს და 7 ლარად იყიდება. ეს არა ეკონომიკა, ეს არის ძარცვა. მე მეც გეტყვით ხალხო, აი დამიჯერეთ, მერიდება ამ თემაზე საუბარი, მაინც უხერხული არის, მაგრამ აი როგორ გითხრათ რა, მე ცხოველებისთვის აუცილებელია მარცვლეული კულტურების მოყვანა, რომ იმით გამოიკვებოს და რძე ბევრი კონდე და რასაც ჩვენ ხორბალს ყიდულობთ რუსეთიდან, ის ასაკვებად არ ვარგე, ის არის ძროხებისთვის განკუთვნილი. აი მიგვაჩვია ამ სახელმწიფო, რომ მაქს ესეთი ხორბალი ჩამოდი. უკრაინიდან ვიყიდოთ, ამ ყაზახეთიდან, მაგრამ ეს ის არ არის მეცხოველეობისთვის დათესილი სირია ხორბალი არ უნდა იყიდებოდეს ჩვენთან. საშილად გვექცევა ხელისუფლება, უნდა აკონტროლოს ჩვენ ა მაღალი ხარისხის პროდუქციაზე უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ ვაწარმოოთ. საერთოდ არ ფიქრობენ. რაზე უნდა ვიფიქროთ? არავინ არ ფიქრობს. რამდენი გახსოვთ მილიარდი რო ჩაასხეს? მილიარდი ლარი ჩაასხეს სოფლის მეურნეობაში, შეიძინეს ტრაქტორები, მანდაც ფული მოიპარეს, მე ეს ტრაქტორები დააყენეს, მე ნაწილებად დაშალეს და ნაწილებად გაყიდეს და ჩააბარეს. არ გლეხს ის შესაძლებლობა არ მისცეს, რომ ეს ტრაქტორი გამოეყენებინა და გაქრა მილიარდი ლარი ბიუჯეტიდან გაქრა. ყველაფერში ესე ავტობანის მშენებლობა იყო და რა გააკეთეს? რამდენი წლის წინ უნდა დამთავრებულიყო ის მეგაპროექტები, რომელიც თქვენ ბათუმში რო წახვალთ სტუმრად, სამსაათში უნდა ჩადიოდეთ, საწვავს უნდა ზოგავდეთ, გარემოს უნდა უფრთხილდებოდეთ, ამით ეს უნდა იყოს პროცესი. ამ პროცესში მოკლედ არაფერს იმედი აღარ არსებობს. კი, გეთანხმებით, რევოლუციური სიტუაციაა, მაგრამ მიუხედავად ამისა, აგ ერთ კარს მოგვადგა არჩევნები და რაღა ეხლა ჯიკაობით. არჩევნები თავისუფლად შესაძლებელია ამ ხალხის შეცვლა. მართლა უკვე მაგალითად ეგზიტ პოლი ჩატარდა აგერ 4 დღის წინ თავისუფლების მოედანზე, რომ თქვენ ახსენეთ. ეგზიტ პოლი არის, ხო, გამოვიდა პრემიერ-მინისტრი და დაუღრიალა ამდენმა ადამიანმა მოქალაქეებმა, რომლებიც იქ იყვნენ მისული ყოველგვარი პოლიტიკური, ეს ხო ოპოზიციური აქცია არის? ხო, ეს არის არც ოპოზიციონერების აქცია იყო, არც რაიმე სხვა ტიპის კონკრეტული თემატური შეკრება იყო. იყო
ახალგაზრდობა იყო და ახალგაზრდობა ამ ქვეყანაში წინა არჩევნების შემდეგ გახდა 400,000. 400,000 ახალგაზრდა ამომრჩეველი შეემატა ჩვენ ქვეყანას. 400,000 ახალგაზრდა ამომრჩეველი და წასულია უკვე ამათი საქმე ახალგაზრდაც რომ მეტყვირო შენ აბა წადი ჩელიაბინსკში დაისვენე, ჩელიაბინსკში მიიღე განათლება და იქაური ქუდი დაიხურეო. არავის არ უნდა ამის გაკეთება, უნდა საქართველოსში ცხოვრება, განვითარებულში, მაღალი პენსიით, ყველაფრით ან აქ უნდა. მეც ხო აქ მინდა და მათ შორის იმ ხალხს, რომლებიც ემიგრაციაში წავიდა, აქ უნდა ცხოვრება და გასაკეთებელი რომ დავაკვირდეთ ახლა ყოველ წელიწადში რამდენი მილიარდი იგზავნება საქართველოში. საქართველოში რატო გზავნიან? ერთი რომ საკუთარ ოჯახის წევრებს ეხმარებიან და ინარჩუნებენ, მაგრამ დაბრუნების იმედი აქვს. ვიღაცა რემონტს აკეთებს, ვიღაცა სახლს ყიდულობს, ვიღაცა ცდილობს რომ რაღაც პატარა ბიზნეს დაიწყოს. იმედი რომ ამ ქვეყანაში გააგრძელებენ ცხოვრება, შვილები ამ ქვეყანაში გაუჩნდება, დაბერდებიან. ე ამის იმედი აქვს, თქო უნდა. ეს იმედი უნდა გავამართლოთ ახლა ჩვენ მოქალაქეებმა და პოლიტიკოსებმა. როგორ უყურებთ ახლა პოლიტიკოსები ამ იმედის გამართლებას? სარჩენო სტრატეგიაზე შეთანხმებით, ახლა ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა რომ 8 ივლისი მოვიდა და 8 ივლისში ეს რაღაცა ტყვეობაში, თარიღის ტყვეობაში ჩვენ თვითონ მოვიქციეთ თავი. რაც სწორია, განაცუდია, იმიტომ რომ დროულად არის ყველაფერი გადასაწყვეტი და ჩვენ უბრალოდ ჩამოყალიბებული პოზიცია გვაქვს, რომელიც თავიდანვე ცნობილი იყო, რეალურად ამის ცხვები მოვაქციეთ. გახსნილი სახარტო პარტია. ცხვები მოვაქციეთ ამ თარიღის ტყვეობაში, რომ დროულად მიიღონ გადაწყვეტილება. თორე ჩვენ ღიად გვაქვს ნათქვამი რომ ჩვენ ვემხრობით ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრების არსებობას, სადაც განზიდვა კი არ იქნება ამომრჩევლის. არამედ ყველა იპოვის საკუთარ არჩევანს, ვიღაცა ნაციონალურ მოძრაობას მისცემს ხმას, ვინც მისი მხარდამჭერია. არიან ამ ქვეყანაში საკმაოდ დიდი რაოდენობა თან ოპოზიციური ამომრჩევლისა, ოპოზიციონერი შინაგანად, რომელიც დარწმუნდა ბიძინას რუსულ ყაიდაში, რუსულ შინაარში, რუსულ დაკვეთის არსებობაში და მეორე, მაგრამ არ უნდა ნაციონალურ მოძრაობას ხმა მისცეს, იმიტომ რომ ახსოვს საკუთარ თავზე, ახსოვს ის შეცდომები და ამიტომ ალტერნატივის შესაძლებლობა უნდა არსებობდეს. ეს ალტერნატივა ლელო არის. ანა ნაცვლიშვილი, ზაბა ბუაძით, გრიგოლ გეგელიათი, მათ შორის დათო უსუფაშვილი და სხვები და სხვები, რომლებსაც არათუ იმ ხელისუფლების ნაწილად არ ყოფილა, ნარდოს პირიქით ოპოზიციაში იდგნენ. და ხელისუფლება რო შეიცვალა, მერეც ოპოზიციაში გავაგრძელეთ. მე სტუდენტი ვიყავი, ხელისუფლება რო შეიცვალა, ქუჩაში ვიდექი. და ბაში გაგიცარი ჩემო ირაკლი. და ამ დროს კი მახსოვს თქვენ ჯერ კიდევ ხორავას თეატრის შენობაში იყო კავკტევე კავკასია და სად გაგახსენდა? ფაბანი არა, მე მახსოვს ექსტუდიას მახსოვს პირდაპირ სტუდიაში შედიოდი და ალექსანდროვის ბაღში რო პოლიცია დაგერიათ, ვაიმე გაუპრასდი მაშინ. ეს ბრძოლები გამოვლი გვაქვს, ოღონდ ჩვენ მერე ქართულ ოცნებას ისე ოპოზიციაში ჩაუდებთ, ოღონდ როგორ ოპოზიციაში თხოვდით რომ რუსიძე არ დაენიშნა ისევ სასამართლო სისტემის გარანტად და რო გამოვიდა და ზურგზე ხელი მოუტყაპუნა, ხო გახსოვთ ამ მურუსიძეს და ლოყე ბაღაჟაბუს და თქვა რომ ეს კაციო კარი კაციაო და იქნება გარანტიაო მომავალი გამოუპირებლობის სასამართლო სისტემის. ხა მაგის ვის ჯერ ამ კონფიგურაციებს ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა რომ დროულად პოლიტიკური პარტიები ჩამოყალიბდნენ, ჩვენი პოზიცია ნათქვამი გვაქვს და ამ პოზიციის ანუ სორხაზოვნად ვივლით ამ პოზიციით, რომ მოქალაქე რომელიც გიყურებს და ფიქრობს რომ დავუჭირო მხარი ლელოს რაღაც კონფიგურაციაში, მეკნება იმედ რომ ეს გრძელვადიანია, ხვალ არ მივიღებ ისეთ ერთობას, რომელიც მე არ მომწონს, იმიტომ რომ ეს მხარდაჭერა გასამართლებელია. ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში ის პოლიტიკური, მე ახალგაზრდა პოლიტიკოსი მქვია ახლა და მინდა რომ ეს სტანდარტი დავნერგო, რომ პოლიტიკოს პასუხიც მოთხოვონ ერთი დაშვებულ შეცდომაზე და მინიჭებულ მანდატზე, რომ ზუსტად ისე შეასრულა და მეორე, თუ პასუხის მოსათხოვე არ მაქვს და შევასრულე, მაშინ გრძელვადიანად დამიჭიროს მხარი. ეს ხო ზრდადია, იმედი მაქვს რომ ამარჩევნებს როგორც გადავაგორებ და ხელისუფლება შევცვლით, იმ რეფორმებს გავატარებთ, რომელიც მათ შორის სალმე ზურაბიშვილის ქართულ ქარტიაშია მოცემული, თავისუფალი არჩევნების პირობებს, სადაც მედია თავისუფალია, შეძლებულია, მოქალაქე არ არის ეწოლის ქვეშ, საჯარო მოხელე არის თავისუფალი, გვექნება უკვე შინაარსებზე მსჯელობის შესაძლებლობაც. იმიტომ რომ ამის რა არა გვაქვს ხა ჩვენ იქნება გაჩნდება, როგორც კი დავცხდებით ბატონო დავით და დაჭდება გვერდით ჩემი მოწინააღმდეგე და დავიწყებთ მსჯელობას შრომის ინსპექციაზე, საჭიროა თუ არა შრომის ინსპექცია,
საჭიროა. მე ვიტყვი ამას, ის თქვის რომ არ არის საჭირო, მე შინარზე დავალ, მე განათლება როგორ უნდა დავაფინანსო, მე ჯანდაცვა როგორ უნდა ფინანსებოდეს. სწორია, ეხლა რაც ხდება ჯანდაცვის სექტორში, ამ გამორჩეული რამდენიმე დიდი კონსორციუმი, ბანაკი ყავთ რაღაცა ამ სამედიცინო სფეროში, რომელსაც ხარც უჭერეთ და მეორე ნაწილი დავიწყებული ხავთ. კლინიკის დირექტორებს ხვდები, რომელსაც ფიზიკურად ვერ იღებენ ხმას, იმიტომ რომ კიდევ დამატებით პრობლემა შეხვდა, მაგრამ ისინი ოპოზიციონერები არიან. ისინი ხელისუფლების ცვლილებას დაუჭერენ ხმას. პირდაპირ ამბობენ, ერთი და იმავე დღეს ჩემი კლინიკა აკეთებს ოპერაციას, ანუ რაღაც სამედიცინო ჩარევას, მეორე კლინიკა აკეთებს სამედიცინო ჩარევას. ამ კლინიკას, რომელიც ქართულ ოცემასთან კავშირშია, შემომწირველია, დღესვე დაერიცხება საყოველთაო ჯანდაცვის და აქეთ მეორეს თვეობით ალოდინება. ან მოლოდინის რეჟიმში ამყოფობენ. იქ ხო მარტო ეს რაღაცა ამორფული ორგანიზმი კი არ არის, იქ ხო სამედიცინო პერსონალია, იქ ხო ადმინისტრაციული პერსონალია. ამიტომ ამ ქვეყანას სჭირდება სამართლიანობა. სამართლიანობის დადგენა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მივიღებთ ცვლილებას დღის წესრიგში, რომელიც აგერ ახლოს არის 4 თვეში. 4 თვეში, 26 ოქტომბერი უნდა იყოს გადამწყვეტი. ოღონდ ვერც მარტო პოლიტიკური პარტიები და ვერც მარტო საზოგადოება ამას ვერ შეძლებს. როგორც საარჩევნო უბნებთან დრანან ხოლმე ვიღაცა გაუგებარი წარმომავლობის, ჰაბიტუსის, ფიზიონომიის წარმონაქმნები და იქ ცდილობენ რომ წნეხში ამყოფონ მოქალაქეები, ასობით უნდა იდგეს თავისუფალი მოქალაქე საქართველოს კონსტიტუციით ხელში და უნდა იდგეს იქ. უბრალოდ მიმსჯელონ, ილაპარაკონ, უბრალოდ იქ უნდა იყოს ეს ლაღი მდგომარეობა საარჩევნო უბნებთან, ამაში მოქალაქეების გარეშე პოლიტიკური პარტიები მხოლოდ ვერ შეძლებენ. და უნდა იყოს გადავსებული, უნდა იყოს დილის 8 საათიდან საღამოს 10 საათამდე, სანამ ბოლო შედეგები დათვლის პროცესს სანამ არ დამთავრდება, იქ უნდა იყოს დიდი მობილიზება ამ პროცესში, რომ მე როცა თუნდაც რიგითი საჯარო მოხელე ან პედაგოგი ჩავის, მან იგრძნოს რომ იქ მდგომი ტიტუშკები და კოც კოორდინატორები უმცირესობაში არიან. ამის გაკეთება ჩვენ ვაპირებთ უკვე ვიგეგმებით თანამშრომლო სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციასთან. მაგრა გააქტიურდით. ეხლა რა არის? ჩემს სუბიექტურად გეტყვი, მე მართალ რამდენი წელია გიცნობდა. ძალიან კარგია, იცი, ეს სოციალური სოლიდარული საზოგადოები და სოციალური სამართლიანობის მიმდევრები ხართ თქვენ. ეს კარგია. თითქმის არავის არ აქვს ესეთ პროგრამები, რაც შენ გაქვს და თქვენ გაქვს და აიცი რაღაცა, აი თვითონ ქართული საზოგადოება არ არის, იცი, მობილიზებული, რომ გააცნობიეროს, რომ სოციალური სამართლიანობის გარეშე ქვეყანა ვერ შედგება. სადაც სამართლიანობა არ არსებობს. სადაც სამართლიანობა არ არსებობს სოციალური სამართლიანობის გარეშე. იმიტომ რომ ის რაც თან როცა სოციალურ სამართლიანობას ვახსენებთ ჩვენ ქვეყანაში, ხო ხვდებით რას გულისხმობთ? გულისხმობთ პირველად საჭიროებებს, პირველად ჯანდაცვას, განათლების მიღების შესაძლებლობას და ამას ამას ხო მინიმალურზე ვლაპარაკობთ, რომ ადამიანი რომელიც შრომობს მინიმალურ ხელფასზე 20 ლარი როა ამ ქვეყანაში დღემდე შევარდნაძის მიერ ხელმოწერილი 20 ლარი როა, ხო? ამ მინიმალურ სტანდარტებს ვლაპარაკობ, რომ შესაძლებელია. თუ ეს ხა გადავხედოთ 40%-ია დაახლოებით იმ უზარმაზარი ხარჯები არის არასაშტატო, ანუ შტატ გარეშე თანამშრომლების რაოდენობა საჯარო უწყებებში, მთავრობაში. რამდენი პრემია ადრე რო იყოთ გახსოვთ, რამდენიმე წლის წინ იყო, ბევრი კამათი იყო, რომ რა დგინდათ ამდენი პრემია. გადაარქვეს პრემიას სახელი, დაარქვეს დანამატი, მაინც იგივეს აკეთებენ. დანამატს გაცემ თუ პრემიას, ჩემთვის რა ზრდია, შე რო 5000 ლარი გაქვს ხელფასზე და კიდე 5000 ზემოდან ირიცხავ. რომელი ზეგანაკვეთური შრომით ახლა მიდის სამშაობი, მიდის ერთი წერეთლის გამზირი იყო და 9 ჯერ გადაანცილეს ვა და ავტობანია რიკოტი და ჩამოექცათ რამდენჯერმე და სამწუხაროდ ადამიანები დაიღუპნენ იქა, ერთ-ერთი კოლოსალური, ანუ სიგიჟის გამოვლინება იყო. მეწყერ საშიში მდგომარეობა შეიქმნა და ჯიხური დაუდგეს ადამიანს, დაცვის თანამშრომელი დააყენეს მეწყრის ქვეშ და უთხრეს რომ აი რო იქნებაო რაღაცაო, ისეთი დღეს შეგვატყობინო, ადამიანი დაიღუპა. ანუ რა დონის არაპროფესიონალიზმთან გვაქვს შეხება, ხო? ამას უნდა ხდებოდეს და ერთ-ერთი დღეს მნიშვნელოვანი თემაა და რომ არ ვახსენოთ არ შეიძლება, ეუთოს რეზოლუცია. ზღაჩო ზანკარი ამას ოღონდ ერთ პირობთ რეკლამაზე გამიშვი, ამ თემას სერიოზულად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ისტერიკა ატეხეს საბჭოთა მოხელეებმა. დაგველოდეთ, ხალხო 2 წუთში დაგებრუნდებით.
Მოდი, თბილისი ცენტრალში. ეროგრა. ერექციული დისფუნქციის სამკურნალო საშუალება. ეროგრა. გაგაოცებს. გამოგონებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მოდი, თბილისი ცენტრალში. დაამზადებ გვერდის ძრაფად, გემოვნებით და მისაღებ ფასად. 2 51 51 51. Solo Studio, საიტები 200 ლარიდან. ბატონი რეკლიკო და ყავს არა, მაგაზე არ მაქვს საუბარი. რა არის ეს დემოკრატიული პრინციპი, კლასიკური დემოკრატიული ახმა გაქვთ მთელს თქვენს პარტიას და თქვენს მოძრაობას. იცი, მართა შეიცვალა განწყობები. ადრე ნუ ბევრი ამ 1000 ლარზე, არაფერი არა 1000 ლარი ხალხ, $300. 360 დოლარი აქვს იმაში, რა ქვია, ბელორუსიაში პენსია ხალხს. მიღწევადია შეიძლება აი ეხლა მეცინება რომ წეგანაც მოყევი ირაკლის შეცვიდა გითხრა არ მახსოვდა და არ ვიცოდი ეს ციფრი და გავიჟდი რაც 175 მილიონი იხარჯება CSGO-ს გაქონილა ამ ხელა ფულის დახარჯვა კაცო CSGO რა არის 20 30 კაცი იყო მე მახსოვს 90-იან წლებში CSGO-ში და რაღაც აი 300 ლარი ჰქონდა ღელფასი და 175 მილიონი და ეს ძალიან დიდი თანხების გაფლანგვაზე არის საუბარი, ხო? ბიუჯეტის სისულები 39000 კაც შტატი გაუჩინეს და ამაზე ცალკე ფული წავიდა. ნუ ფრანტვაზე არის. ნუ ეს ხელისუფლება არაეფექტურია. ეხლა კი გიგვერდს უყელას ხალხო, მაგრამ რევოლუციური სიტუაცია სახეზე ყვა. გინდა დაუცრიებლად რევოლუცია. მიიღებთ რევოლუციას. არასორეთ გეკმავთ, არასორეთ მართავთ. მე არ ვიცი, აი ირაკლი ძალიან ცუდი რაღაცეებია და შენი შედვა მითხარი და თქვენ ნუ პრინციპში დღეს დღეზე უნდა ვთქვა ეუთოზე ვლაპარაკობდით ახლა რეკომენდაციას ამგავდებით და ის ეუთოზე მართა ჩვენ ხარესაა გას რა თქმა უნდა ეს მოსთხოვა დატოვე წლების განმავლობაში 10 წლეულობის განმავლობაში მოდ მარტივად რო შევხედოთ და ჩავშალოთ ეს რა მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ ვართ რუსეთისგან ოკუპირებული ნაწილობრივ ოკუპირებული ქვეყანა რომელსაც ორი უმნიშვნელოვანესი რეგიონი აქვს ოკუპირებული. ჩვენი ერთადერთი შესაძლებლობა ამ ეტაპზე, რომ ფარხმალი არ დავყაროთ და პირიქით საერთაშორისო საზოგადოების სრული მხარდაჭერა გქონდეს, არის დიდი საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელთა მხრიდანაც ჩვენ ყოველთვის გქონდა პოლიტიკური და ჰუმანიტარული და მორალური მხარდაჭერა. აი სამი, პოლიტიკური მხარდაჭერა, ჰუმანიტარული და მორალური მხარდაჭერა. სამივე ყოველთვის გქონდა. 90-იანი წლებიდან მოყოლებული იზრდებოდა ქვეყნების მხარდაჭერა. სომხეთი, რომელსაც არასდროს არ დაუჭერია მხარი იმ რეზოლუციისთვის, რომელიც დევნილების დაბრუნებას ითვალისწინებდა ოკუპირებულ რეგიონში, სომხეთი შემოემატა, ამას კიდევ მეტი შემოემატება, იმიტომ რომ იმ ქვეყნებში დემოკრატია ნელ-ნელა მიდის წინ, მიდის წინ და სწორგზას ადგებია. პროგრესი არსებობს, იმიტომ რომ ოღონდ სომხეთის შედეგი, ჩვენი შედეგი კი არისო, სომხეთის შედეგია, იმიტომ რომ სომხეთში დემოკრატიულ ყაიდაზე გადავიდა და ის ძიმე და მნიშვნელოვანი პრობლემა რაც მათ ჰქონდათ,
რეალურად შეიძლება ითქვას რთულად, მაგრამ გვარდება და ამიტომაც გათავისუფლდა რუსული მარცხებისგან, რომელიც ხელში ჰქონდა წაჭერილი და ეუბნებოდნენ, რომ ჰა, შენ თუ იმას ხმას მისცემ, მე ყარაბაღში გაგგუდავ. პრობლემებს შეგიქმნიდა. რა თქმა უნდა, ეს იყო და ეს როგორც კი ეს მარცხები მოეხსნა სომხეთს. სომხეთი ყოველთვის ჩვენი მეგობარი ქვეყანა იყო და ამ შემთხვევაში მათ ამის შესაძლებლობა მიეცათ და გააკეთეს კიდევაც. მაგრამ ეხლა რასთან გვაქვს შეხება? ეუთოს რეზოლუცია, რომელიც ყოველწლიურად ინიცირება ხდება მისი, რომელიც საკუთარ თავში მოიცავს 100,000-ობით დევნილის დაბრუნება საკუთარ სახლებში, სადაც დაიბადნენ, გაიზარდნენ. დევნილების დაბრუნებას მოიცავს. მოიცავს პუნქტს, რომელიც ამბობს, რომ რუსეთმა უნდა დატოვოს საქართველოს სუვერენული ტერიტორია, ანუ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. თითოეულ გოჯი მიწა უნდა გაცალონ და გავიდნენ, გაეთქნენ საკუთარ ტერიტორიებს. ეს წერია. წერია ის, რომ დემოკრატიული განვითარება მნიშვნელოვანია, რომ არჩევნები თავისუფლად უნდა ჩატარდეს და შემდეგ. ამას საქართველოს ამ ეტაპზე უკვე მთავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფო მხარე არ დაუჭირა. სახელმწიფო, ანუ ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ ამას მხარი არ დაუჭიროს. და არგუმენტად მოიყვანეს ის, რომ იქ წერია დოკუმენტში, დღეს პრემიერ-მინისტრმა კობახიძემ ესეთ განცხადება გააკეთა და თქვა, რომ იქო გაჩნდაო ამ რეზოლუციაშიო პუნქტი, რომ არადემოკრატიულად მიმდინარეობს პროცესებიო. და რუსული კანონის მიღებაო არადემოკრატიული, არა ანტიდემოკრატიული არის. გაჩნდაო, ანუ ესე გაჩნდა, გეგონებათ, ციდან ჩამოვარდა და უცებ ჩაეწერა. კი არ გაჩნდა, ჩაწერეს. გამიზნულად ჩაწერა ეუთოს უზარმაზარმა დელეგაციამ, რომელსაც მოწინააღმდეგეც კი არ ყავდა, რომ ეს არის რუსული ყაიდის ქმედება ანტიდემოკრატიული და კი არ გაჩნდა, ჩაიწერა, რაც სიმართლეა ის ჩაიწერა, როგორც ის არის სიმართლე, რომ რუსი უნდა წავიდეს ამ ქვეყნის ტერიტორიიდან და ჯარმა დატოვოს, როგორც არის სიმართლე, რომ დევნილები უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში, ისევეა სიმართლე, რომ ქართული ოცნება იქცა ანტიდემოკრატიულ ხელისუფლად, ანტიდემოკრატიულ რუსული დაკვეთების მქონე რუსული დავალებების შემსრულებელ მთავრობა და რო ამბობენ ხოლმე, რომ აი რუსული რატოა? დალოცულო, გახსენი ინტერნეტი, ჩაწერე და ნახე ბოლო 10 წლის განმავლობაში რა ნაბიჯები გადადგა პუტინმა რუსეთში, რომელმაც დემოკრატია დააზიანა. ეს იყო ეგრეთ წოდებული ინოაგენტების შესახებ, როგორც ეძახიან. იგივე რა, რუსული კანონი რაც ჩვენ იყო, იგივე იყო იქაც. ეს ხო იყო რაღაც პროპაგანდების შესახებ, კანონპროექტები, ილუზიები, რომ სადღაც მტერი არსებობს, წარმოუდგენელი რომ მასონები არიან თურმე და ამათ რაღაცა ახალი მოიფიქროს, გლობალური ომის პარტია ეს, მართლა გლობალური იდიოტები. ხო და ამ მოცემულობაში ერთადერთი არჩევანი გვრჩება, რომ სწორად შევხედოთ რაციონალურად და გავიაზროთ პროცესი და 26 ოქტომბერი დავსახოთ მართლა დიდგორად, სადაც უკან დასახევი გზა არის არსებებს და შედეგი აუცილებლად უნდა დაიდოს. ამ არჩევანის მიღმა მე გამოსავალს ვერ ხედავ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა არავინ მე გამქვეყნდა წასვლას არ ვაპირებ. მათ შორის ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი, რომელიც პროფესიონალია და საკუთარი საქმე წარმატებულებიც არიან, უზრუნველყოფილებიც არიან, არაპირებენ ამ ქვეყნის დატოვებას, თუმცა მეორე უკიდურესობა არსებობს იმისა, რომ თუ აქამდე ემიგრაციაში პატონ დავით მიდიოდნენ სიღარიბის გამო, სიღარიბისგან თავის გადასარჩენად, ბოლო რამდენიმე წელში უკვე ვამჩნევი იმ ადამიანების გადინებას, ვინც აქ უზრუნველყოფილები არიან. მაგრამ მიდიან, იმიტომ რომ უბრალოდ ამ სივრცეში ყოფნა უკვე წარმოუდგენელი ჰგონიათ. სადაც თავისუფლებას ვერ ხედავენ. სადაც თავისუფლებას ეს ყველაზე სახიფათო ტვინების გადინების პროცესი რომ მიდის. მათ შორის სხვა შორს ზოგან განათლების დაფინანსება რომ ვახსენეთ ევროკავშირის მხრიდან, ევროკავშირის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკაა, რომ თუ განათლებას ღებულობენ და იქ კი არ რჩებიან მიგრანტებად, არამედ ბრუნდებიან საკუთარ ქვეყანაში, მაგალითად ესტონეთის სახელმწიფოს აქვს ესეთი მიდგომა, ესტონეთის სახელმწიფო გიფარავს განათლების ხარჯებს. მაგრამ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ აპირებ რომ დარჩე ესტონეთში, მაშინ გეუბნება რომ სესხად გაძლევ და შემდეგ როცა დაიწყებ მუშაობას და გარანტიას გაძლევს რომ მუშაობას დაიწყებს, სამუშაო ადგილებია, იქ მთავრობა ამაზე ზრუნავს და მუშაობს და ქმნის სამუშაო ადგილებს, შემდეგ დაფარავ ამას. მაგრამ მოტივაცია როგორია? დაბრუნდი და საკუთარ ქვეყანას მოახმარე. რატო ჭირდება ეს ყველაფერი? ჭირდება იმიტომ, რომ უნდა მას ის დაინტერესებულია, რომ შენც დემოკრატიული ყო. ეს ღირებულებები გადაცემადია. როგორც ყველაფერი, როგორც ნეგატიური ბნელი ღირებულება და ნათელი ღირებულება, ბაქტერიასავით არის, ვირუსივით არის, ცელდება. და რატო ხარჯავს ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი ჩვენთან დემოკრატიაში ფულს და ადამიანის უფლებებში? იმიტომ, რომ ეს ხო
მისი ინტერესია რომ მთელი მსოფლიო დემოკრატიული იყოს, რომ შემდეგ ავტოკრატიებმა, რადიკალურმა იდეოლოგიებმა, ფაშიზმმა, კომუნიზმმა თუ ასე შემდეგ არ გააკეთოს ინტერვენცია პროცესი, იმიტომ რომ თავის დროზე სადღაც ერთი პატარა სარდაფიდან იწყებოდა ამ ბნელი იდეების გავრცელება. ერთი პატარა სარდაფიდან. მე გაღვივდა, აღარ უნდა ხალხს იმ ბოროტების გამეორება, რაც ახლა სამწუხაროდ რუსეთში ხდება. მე მეწოდება რუსი ხალხი. მეწოდება რუსი ხალხი, რომელიც ნაწილმაც ხო სადა რაღაცა ბრძოლა ნავალნის შემთხვევა ხო, მიუხედავად იმისა, რომ ნავალნის ქართველებთან მიმართები ცოდვებიც აქვს, მაგრამ ახლა მან თავისი სიკვდილით გამოისყიდა ეს ამბავი იმ წინააღმდეგობით, რაც ჰქონდა. ამიტომ მე უთანაგრძნობ მათ. საერთოდ არ ვარ დაინტერესებული, რომ იქ შავი ხვრელი არსებობდეს, მაგრამ სხვა შორის შავ ხვრელზე გამახსენდა. ივანიშვილი რას ვცდილობს ახლა? გარდა იმისა, რუსული კანონი, რომელიც დანაშაულებრივი კანონპროექტია, ოფშორების შესახებ კანონი რა არის? არანაკლები კაცობა. რო გამოდიოდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. გამოდის და ლაპარაკობს, რომ აიო, ესო მნიშვნელოვანიო, კანონპროექტიაო, ჩამოვლენო და ფულს გაათეთრებენო, წამოწდა. და მე ალბათ არავეგ ისედაც თეთრი ფულია, რა შეჭirdება გათეთრებაო. ანუ ხო წარმოგვიდგერია რაზე ვლაპარაკობ. შავ ფულს, ფულს, რომელსაც გათეთრება ჭirdება, ეს არის კრიმინალური ფული. ეს არის მკვლელობით, ნარკოტიკით, იარაღით ვაჭრობით და ადამიანებით ვაჭრობით ნაშოვნი ფული. ანუ ამ ფულს ჭირდება გათეთრება და ესეთი ფული მოაქვთ ამ ქვეყანაში და მარტო ფულზე ხო არ არის, ამ ფულს ხო ადამიანები მოყვებიან და ვინ არის ამის ჩამდენი ადამიანი, როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში საჭირო კაცი იყოს, ან მისაღები ადამიანი იყოს? ანუ ეს არის ჯაჭვი, რომელიც ესე ქართულმა ოცნებამ და ივანიშვილმა, მე არ ვახსენებ არც კობახიძეს, არც მდინარ, არა აქვს აზრი ხა ხვალ რო ვიღაც პეტრე პავლიაშვილი დასვას პრემიერ-მინისტრის პოსტზე, რამე შეიცვლება? არაფერი არ შეიცვლება. ერთი ვერტიკალი აქვთ. ამ ვერტიკალში ვისაც კი რამე განსხვავებული აზრი ექნება, სამწუხაროდ მაგალითად აი ეს კარგი კაცი გენერალი ჩაჩიბაია, რომელმაც რუსულ კანონს ერთ-ერთ მოსმენაზე მხარი არ დაუჭირა. მხარი არ დაუჭირა, საწავით. გააქრეს სერგენკო, რომელსაც ეს რაღაცა წინააღმდეგობის მინიმალური უნარი ჰქონდა, რაქნეს, გააქრეს და ვისიც შეავსეს? ირაკლი ბერაიათი, შეავსეს ანრი ოხანაშვილით, შეავსეს გურამ მაჭარაშვილით, ადამიანებით, რომლებიც წარმოუდგენელ სიჟებს ლაპარაკობენ, რომ თითქოს და ეს კიდე ერთ-ერთი უცნაური ამბავი იყო პრემიერ-მინისტრმა, რომ ევროკომისარმა დამირეკაო და ლიკვიდაციით დამემუქრაო და ისევ საკუთარ მაშინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ სისულელია, მაგაზე საქმის აღძრო არ გამოვა. ანუ ამ ხელისუფალთანო შეხება გვაქვს. რაზე შეიძლება ვილაპარაკოთ? ამიტომ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი სიღარიბის, ჩვენი დანგრეული გზების, ჩვენი ცუდი განათლების, ჩვენი დაბალი პენსიების იმი ყველაფრის მიზეზი არის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც თვითონ დიდდება. რომ ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოსო ფულს არაკეთებსო, გადახედეთ რამდენი კომპანია აქვს და გაიგებთ თან, როგორ ეს დეკლარებული რაც აქვს და სხვებზე გაფორმებული რაც აქვს. მე ხო ვნახულობ ამას. შე საუბრი დასაწყისში გენეალური რაღაცა თქვი და მე მას აი კი დასტურებ და ხალხო, არავის არ უშვებს აქ. ესა აი გამოუგრებელი თავხედობა არის. არც ერთ ინვესტორს აქ არ აჭარბა. რომელი დიდი ინვესტორი შემოვიდა? არ შემოვა, ეს რა არის? რომელი დიდი, ერთი რომელი ინვესტორი შემოვიდა? ჰაბი ვართ. მართლა ეს ცდეს სიტყვაც მეზიზღება უკვე ჰაბი, იმდენჯერ და იმდენი ხანია ვიმეორებ და გაშვებული შესაძლებლობების განცდას. ხოებს, მაგრამ მართლა ცენტრია იმისა, რომ მაგალითად მამუკა ლაპარაკობდა ხშირად ხაზარაძე ამ იდეაზე, რომ იმერეთი და ქუთაისი საერთაშორისო აეროპორტი თავისი მდებარეობით უნდა გახდეს ცენტრი. ამაზონი მაგალითად, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სადისტრიბუციო კომპანიაა მსოფლიოში, ყველაზე დიდი კომპანია ქუთაისში, ეგ ცენტრი რომ გახსნა, რომელიც გააკეთებს განაწილებას ამ პროდუქციის, მილიარდ ნახევარ მოქალაქეს წვდები ერთი საათისან საათ ნახევრის ფრენის გზაზე, მილიარდ ნახევარს. და ახლა რა ხდება? ჩინეთიდან ხდება ამ ყველაფრის ტრანსპორტირება, სადაც დროც მეტი ჭირდება, ხარჯიც მეტი ჭირდება. ახლა ხელისუფლებაში რომ იყოთ თქვენ, ამ შესაძლებლობის ხომ იცით? ამდენი გამოუყენებელი მიწა სახელმწიფო საკუთრებაში, მათ შორის
მიეცი, მი შეუქმენი ის წინაპირობა. ის ხო მე სამუშაო ადგილებს გაგიჩენს. 2000 სამუშაო ადგილი რო გაჩდება იმერეთში. ან კიდევ დამატებითი ლოკაციები, ანაკლია რო გააჩენს თავის ადგილებს. ანაკლია მარტო ისე, ანაკლიაც ქალაქი უნდა მიებას იმას, სადაც ახალი პროფესიები გაჩნდება. მივიწყებული ინჟინერები რო არიან დღეს, სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ საბჭოთა პერიოდში კარგი პროფესიონალები იზრდებოდნენ და ის ინჟინერები მივიწყებულები რო არიან, გემთმშენებლები, ტექნიკოსები, ახალი პროფესიები გაჩნდება დღეს, ჩვენი პროფესია არის მომსახურე პერსონალი. სამწუხაროდ, ეს ვიღაცებისთვის შეიძლება ცხოვრებისეული პროფესია იყოს და უნდა იყოს დაფასებული, მაგრამ ჩვენთან როგორ არის, ერთ-ერთი ყველაზე დაბალანაზღაურებადია და ცვალებადი, ანუ სოციალური საფეხურად იქცა, რომ სტუდენტი მუშაობს იმისთვის, რომ განათლება მიიღოს, სტუდენტი მუშაობს, რომ რუსების მიერ, რუსების ჩამოსახლებით გაძურებული ქირის თანხა გადაიხადოს. კოშმარია, მართალი ხო? რადგანაც ახლა ლაპარაკობ, ხო, თითოეული საკითხი შეიძლება ბატონო დავით ავიღოთ, ერთი საკითხი, ეს საბინაო პოლიტიკა ავიღოთ, დავხსნათ რამდენიმე გადაცემის საგანია. რამდენიმე გადაცემის, ამდენ პრობლემას რო ვახსენებთ, ხო? და ამ დროს გამოვლენ და იტყვია, რომ რაღაცა სიგრძე თქვენ რომელიღაცა რეიტინგში სადღაც რაღაცით დავწინაურდით. ვინმე სამის ჯერა? ამის დაჯერება ხო არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს მოქალაქეები ფონზე რო დაიწყეს საუბარი. ეს მოქალაქეები ყველა გრძნობენ საკუთარ ტყავზე. პრობლემა რომელიც აქვთ, ეს პრობლემა არ გადაიჭრა, პირიქით გამწვავდა. და დღეს აქ ასე იგი რუსეთის მოქალაქე უფრო კომფორტულად გრძნობს თავს, ვიდრე საქართველოს მოქალაქე. ეს ხო პრობლემაა თავის მხრივ. ის ხო მორალისტვის და ღირსების შემლახავია, როცა დღემდე ლელო რომ ითხოვდა პროპაგანდისტული ტელევიზიების აკრძალვას ჩვენ ქვეყანაში და გადართავს რომელიმე საკაბელო ტელევიზია, სან თეფშებს რო ეძახით ხოლმე, თეფს გადართავ და რუსული არქი ამოგივარდება, სადაც აფხაზეთს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ აცხადებენ. ეს ხო ღირსებას მილახავს. მე რა ჭირდება, ანუ რა არგუმენტი ჭირდება დამატებითი იმას, რომ ეს ტელევიზია აკრძალო? ან ეს რაღაცა გაუგებარი გორჩაკოვის ფონდები და აზბუკა და ამავდროულად, რომელიც პირდაპირ აგენტურულ საქმიანობას ეწევა ჩემ სამშობლოში, ოღონდ აგენტურულ საქმიანობას სტრული პრიმაკოვის ფონდიც და ასე შემდეგ. 28 ფონდია ისე ძლიერები. და ესენი ხო რასაკეთებენ? მუშაობენ მათ შორის ახალგაზრდებთან, აქვს რაღაც გაცვლითი პროგრამები საგანმანათლებლო, მიყავთ ტრანსკანს, სიბირში მიყავთ ეს ჩვენი ბავშვები, რომლებსაც ატყუებენ. ანუ ჩათვალეთ რომ ანუ მეხუთე კოლონა ამ ქვეყანაში ზრდია. ის აკაჟებენ. ანუ ფული შემოაქვთ და გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტიო, რა გამჭვირვალობა? თვითონ ფინანსდებიან გაუგებარი ფინანსებით. თვითონ ბიძირა ივანიშვილის ფინანსები რუსეთიდან ვითომ და ვალდებულებების გარეშე ჩამოტანილ ფული. ამას ხო როდის ამბობდით თქვენ, რომ ვერავინ ვერ დამაჯერებს ამას, რომ ვალდებულების გარეშე წამოიღო და ეხლა ხვდებით თურმე რა ყოფილა ვალდებულება. ეს არის ყველაზე სამწუხარო ამბავი, რომ თურმე ვალდებულება ყოფილა ამ ქვეყნის ევროინტეგრაციის გზის კვლელობა, კვლელობის მცდელობას დავარქმევდი, იმიტომ რომ ეს აუცილებლად შეიცვალოს ოქტომბრის აღსანიშნავად. ერთ პასუხს გავაკეთებ ამ თემასთან დაკავშირებით, სხვა შეეს უაზროთ ეს შემთხვევაზე ერთხელ ბიზნეს ივანე კალიტა გახდი მეთქი. გახდით რა და გადააგდეთ ეს რუსები, ყველა აგდებს ამ რუსებს და მოიფიქრეთ თქვენს რაღაცა და გადმოდით რა აქეთკენ. ეს ხარია ჩვენი მხარე და აზრი არ აქვს, მაგრამ მოუწევთ ადრე თუ გვიან დამიჯერე ტანგოსაც ეკებს ის, ვინც რეალურად სოფლიოს მართავს ამად. თუ ჭკუა აქვს, უნდა რასაც ივანე კალიტა უკეთებდა მონღოლებს, ის აქ დღას აკეთებენ. ან გააკეთონ, ან თავი დაანებონ პოლიტიკას. რავის, მე კარგად მახსოვს, მე გადმოვიბარე ქვეყანა, ცინიკური განცხადება. რას ქვია შენ გადმოიბარე, რომელი იმპერატორი შენახარ და არც ნაპოლეონი ხარ და არც სულა ხარ და შეეშვან ამ ამბიციებს, იცი, რაღაცა ცუდად არ მინდა რომ დაამთავრონ ამას ყველაფერს, ცუდი ის და მოყვება. ან ეს ვიღაცა 500 იდიოტი ჩეჩნების ხმობა ყიდულობენ ახლა სპეცნაზებს. ნუ ეგეთი რაღაცა როგორ შეიძლება თავში მოუვიდეს კაცს? არ ვიცი ირაკლი, აი მე არ ვაზუიადებ რევოლუციურ სიტუაციას თვითონ მიიღებენ. არ ვარ მე ახლა ძალადობის მომხრე და ის არა. იმდენი ძალის დემონსტრირება გააკეთეს. ეს პოლიცია გესტაპო გახდა. მართა გესტაპო გახდა. არჩევნები რატო აკეთებ ბატონ დავით არჩევნებზე სწორებას? იმიტომ რომ ეს არჩევნები ჩვენ შესაძლებლობას გვაძლევს და ევროინტეგრაციისთვისაც გვჭირდება ჩვენ
გადაბარება, მშვიდობიანი გადაბარება და მშვიდობიანი გადაბარებაში აღგვიგო. თვითონ ესენი არ წამოვა მშვიდობიანი გადაბარება. არც მიხეილ სააკაშვილის მთავრობას არ უნდა და ეგრე დათმობა ხელისუფლების, მაგრამ იქ მერე ჩამკეტი მექანიზმებია, ხელისუფლება იცვლება თუ არჩევნების გაყალბება ხდება. აქ ორი მნიშვნელოვანი ფაქტორია. ერთი შიდა ლეგიტიმაცია და მეორე საგარეო ლეგიტიმაცია. როცა 2020-ის არჩევნებში, ანუ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში დიდინა ივანიშვილმა გაყალბების მექანიზმი შემოიტანა აქტიურად, აქტიურად. აქ იყო ორი საკითხი. შიდა ლეგიტიმაციის პრობლემა მათ დაუდგათ. პარლამენტში აღარ შევიდა ოპოზიცია, არ შევიდა ოპოზიცია და იყო დიდი აქციები, იყო დიდი წინააღმდეგობა, ან შიდა ლეგიტიმაციის პრობლემა ქონდა. მეორე, საგარეო ლეგიტიმაციის პრობლემა მაშინ არ ქონდა. არ ქონდა. იმისთვის რომ შენ გამოაცხადო დაუმორჩილებლობა და ამ დაუმორჩილებლობას კონკრეტული შედეგი ქონდეს, ამ ორ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს ვითარება: შიდა ლეგიტიმაციის საკითხი, პრობლემა და საგარეო ლეგიტიმაცია, ანუ იქედან რა ხდება, როგორია აღქმა ჩვენი პარტნიორების და საერთაშორისო მსოფლიო დიდი ორგანიზაციების მხრიდან. ახლა უკვე ის მოცემულობა ჯერ არჩევნები არ ჩატარებულა და საგარეო ლეგიტიმაცია უკვე ამათ არ აქვთ. და კლევები, რომლებიც გამოდის საჯაროდ, ამ კლევებში აქვთ 15, 20, 25 სხვადასხვა შედეგი, მაგრამ თუნდაც 25% ქონდეს შედეგი, რომელშიც საჯარო მოხელეც არის, პედაგოგიც არის, დაშინებულიც, გაუბედურებულიც და ასე შემდეგ. მაგრამ ხელისუფლებაში რომ ხარ, უმრავლესობა რო გაქვს და 25% გიჭერს მხარს. ანუ მეოთხე საზოგადოების კლანცესი. ანუ მართლა არ არსებობს, ხელები უნდა დაიბანო საფთარი. ხელ უნდა დაგარო, მე ფუდი დავიხურე და წავედი. თუ არ კიდევ ერთ ციხეში წახვიდე. ანუ მოცემულობა ხო ეს არის? ამიტომ ირაკლის 2024 წლის არჩევნები სწორედ ამიტომ იქნება გადამწყვეტი. ერთი არჩევნების მოგება და შემდეგ უკვე მათზე აღარ იქნება დამოკიდებული აღიარებენ თუ არ აღიარებენ დამარცხებას, იმიტომ რომ შიდა ლეგიტიმაციის კრიზისი მათ უკვე უდგათ და საგარეო ლეგიტიმაციის კრიზისი უდგათ. პირდაპირ გამოვიდნენ ჩვენი პარტნიორები და თქვეს, რომ მაღალი რანგის ვიზიტებს ზღუდავთ. აღარ იქნება მაღალი რანგის ვიზიტებიო და ნატო სამიტზე პრემიერ-მინისტრი აღარ არის მიწვეული. აღარ არის მიწვეულია მინისტრი, მაგრამ ის მინისტრიც საკვეთა მინისტრია მიწვეული. კი, და ის მინისტრიც რატომ არის მიწვეული? იმიტომ რომ ისინი არა ისინიც უყურებენ რომ ქართველ ხალხთან კავშირი შეინარჩუნონ, ანუ ფორმალური კავშირი შეინარჩუნონ, იმიტომ რომ მათთვის ქართველი ხალხი ძვირფასია. ძვირფასია, იმიტომ რომ ორი რამის გამოა ძვირფასი. ერთი მორალურად, ემოციურად ანაღლებთ ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ხედავენ თავისუფლებისთვის მებრძოლ ხალხს აი ტელევიზიით ამ დროს რუსულ კანონს ღებულობს ხელისუფლება და მეორე მხარეს, მეორე ესე ტელევიზიის უჯრედში ჩანს მთელი საქართველო. ვინც გამოც განცხადებები რაც გაკეთდა ესე პოსტერება და ქარდება და უშავდებოდა. აფრიალებდა ეს ანა და ის ხაბს რომ ოი მე რაღაც საიზრო ნანა მალაშხიას კადრი არის გენიალური და იქ რო რაც მეორე კადრშიც ეს ხო ლეგიტიმაციის კრიზისია და ეს ხალხი ანაღულებთ ერთი ემოციურად და ღირებულებით და მეორე რატომ ანაღულებთ? იმიტომ რომ ამ დემოკრატიაში მათ დიდი რესურსები აქვს, უკვე წლებია 30 წელი გადაგდილი, მილიარდობით დოლარია დახარჯული საქართველოსში. ამას წინათ ნახე ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, შემოხვდა მალეო ტუბერკულიოზის ელიმინაციის პროგრამა დასრულდება და საქართველოსში ტუბერკულიოზი დაავადებული ადამიანები არ იქნებაო. კი, ასია და ძალიან მაგარია. მაგათ ამერიკის სახელმწიფომ დაგვიფინანსა მთელი პროგრამა ბოლო მგონი 10 წლის განმავლობაში და ის ძალიან ძიმე გადამდები დაავადება, რომელიც ორგანიზმის ძიმე დაზიანებებს იწვევს და გვიხარია. რატო? ანუ წარმოიდგინეთ, რომ ამერიკის მთავრობა ამერიკის მოქალაქეების გადახდილი ფულით შენ ჯანმრთელობაზე ზრუნავს. ის, როცა მაგალითად, აი პრევენციის შოუის ტრაგედია, რაც მძიმე იყო, ადრეული რეაგირების მექანიზმები, ვერ ეს ტრაგედია რაც იყო, უმძიმესი ტრაგედიები, ხო? დღეს ახლა რაცაც აკეთებს საქართველოს ხელისუფლება და მთავრობა, იმისთვის რომ ჯერ ერთი შეისწავლოს სარისკო ლოკაციები, მეორე მოახერხოს უზრუნველყოფა, ძირითადად სწორედ ამ გრანტებით კეთდება. პირველი აგენტი მაშინ უნდა იყოს საქართველოს მთავრობა, რომელიც ამას აკეთებს. ამ იმიტომ რომ ისინი ზრუნავენ ჩვენზე, ჩვენ დაგვაზღვიან შეცდომებისგან. განათლების ხარისხის კვლევები რომ მიდის ამდენი, ანუ სამწუხაროდ კიდევ ერთი ის არის, რომ ხა ოპონენტი არ გყავს და რაღაცა სისულელეზე ვერ ვლაპარაკობთ. აქ რო ოპონენტი იჯდეს, ალბათ იყოს აი შენასა, შენისა, შენასა. შინარზე ლაპარაკს მოწყურებული, მეც მოწყურებული ვარ.
გულწრფელად ვიტყვი, იმიტომ რომ არ მაქვს ამის შესაძლებლობა სატელევიზიო ეთერებში. მოვა ჟურნალისტი მოგიშვერს მიკროფონს და პირდაპირ იმას გაკითხება, ა რა სიტყვი ნაციონალ მოძრაობაზე? არ გვაინტერესებს კაცო იმ თავის სიტყვას. თუ დახვდება ნებისმიერი გვარი მითხარი და შეუთანხმდები. იცი რა არის მოგვიზაშ. აი დღეს გურა მაჭარაშვილმა ახსენა ტელეკომპანია კავკასია და ესეთ რაღაც თქვა რომ ნაციონალ მოძრაობის დროსო გახსოვთო მედიაო თითქმის რო არ არსება და ერთადერთი კავკასია რო ბჟუტავდაო სარდაფს იტყოდა ალბათ და მოიწვიეთ თუ ბჟუტავდა მაშინ კავკასია და კავკასია იყო ის სიმართლის რაღაცა პატარა ფანჯარა სადაც მოქალაქეები თავისუფალ აზრს უსმენდნენ ახლაც ასია ახლაც ასია და მოვიდეთ და დაგდეთ თქვენ ეთერში ხო მაჭარაში სამწუხაროდ ბატონო დავით ესე იგი ამ ირაკლის ირაკლის სახელი წამიბილწეს ირაკლი კობახიძე ჩელსიაში არის უპესახი ირაკლი კობახიძე ირაკლი ბერაია ირაკლი და მიმართო წამიბილწეს სახელი მაჭავარაშვილს ეხლა სარდაფშია ჩვენი სტუდია დამხრე და წალბა წავიღო ირაკლი წალბა მოდით ექსკურსიაზე ვაიზ და ვაჭერს არაფერი პრობლემა არ აქვს ეა თავაზობ ნებისმიერ იმას თა დღეს და აი თვითონ ბატონ ირაკლისთან ორივენ ირაკლი იქნები და იქნები მედიატორი მეაგერ ოღონ ვინმე მოვიდეს კონცებიდან და რა საბ მოდით არ ვარ თელი თქვენი პირადი მტერი სისტემაა შესაძლებელი თუ ვერ ხდებით ეგება რაღაცა მათი მტერი არის ბიძია ივანიშვილი რომელიც სამწუხაროდ აიძულებს ისეთი რაღაცების კეთებას რისი კეთებაც მათ მორალურ ვერტიკალსაც ანგრევს და პარალელურად ქვეყნის ღალაც აიძულებს. აი და გაქვს ეს პასუხი მაღაზა. ირაკლი ოფიციალურად გიწევთ აგერა, რომელი დღეს გინდა თუნება ბატონ ირაკლისთან დაბრუნდით ნებისმიერ ესე ვთქვა და ოპოზიციონერთან და იდებადეთ. ბატონო დავით, ესეთი მე უნდა შევძლო სახელი ირაკლის რეაბილიტაცია. მომავალ პოლიტიკურ პერსპექტივაში, თორე წარმოუდგენელია ეს კი. ყველა ირაკლიონი ის აბერძნებს. ვი ბატონო, ერეკლე მეფეც შეიძლება ითქვას და ასე შედეგ საქმე გააკეთეთ და რა ვიცი რაც გინდა დაიქვით ხალხო. ერეკლე მართა მახარებს რომ ჩემი სტომარი ხარ. მეც მიხარია თქვენ სტომრობა. არა, ბატონს დადგევნები, აი იქედან მახსოვ ხარ, პირველი სტუდენტური ის რო იყო. აუ რა კარგი პერიოდი. მაშინ ჭაღარ არ ვიყავი და დაგეწიეთ ჭაღარაში. შოა გაგათეთრებენ ეს უბედური, მაგრამ მე არ დამავისდება ფეხით რო წახვედით იმიდან ტელევიზიიდან პირველი არხიდან. იმის კუდი იყო მაშინ ქავთარაძის ბოლო 35 ქავთარაძე მე პროკურატურასთან აქ ორთაჭალაში მე გლდანის ციხესთან არა მაშინ მართლა ლეგენდა იყავი თქვენ და ის გრძელდება ახლა აი მე თუ მკითხავ სანამ სტუდენტები პოლიტიკურ ინიციატივას არ აიღებენ ეს ხელისუფლება არ წავა და აი გამოჩნდა პირველი სიგნალი რომ უშტვენდნენ ამყოფახიძეს და უნდა მიხვნე რომ წავიდნენ. მე ვფიქრობ რომ დადგება დრო და გააცნობიერებენ. ვერც ბიზინაუშვილის, ვერც პუტინი და ვერც ეს გესტაპო რო ყავთ კიდე რაღაც. დაანებონ თავი, წადით ხალხო, წადით შიდობიანად. ირაკლი გახდა ჩვენი სტომარი კობრაძე და მე ვთვლი რომ აი ლელოს მართა გაუმართა და კარგი გენერალური, ესე ვთქვათ, მენეჯერი ყავს და ენერგია გაქვს. კარგია რომ აი მე რო უკვირდება სოციალური სამართლიანობის დროშა, სწორედ თქვენ რო აწია, დიდი გარღვევაა ეს ქართული დემოკრატიის. იბრძოლეთ და მართა პატეოსნად გეუბნებით ხალხო. გენიალური იდეა ეს. 1000 ლარი აღარაფერი აღარა, ისეთი ისა ინფლაცია $330 თუ არ ავსდებით ეს. წიგველუნარიანობით არის. ხო, ვაი მე. დაბალია. ხალხი შემული ვარ და ესე იგი 70 94-ად შემოდის ბახი და 7 8 არის. არი ეს საერთოდ კატასტროფა სოფლის მეურნეობის პროდუქციის არნახული აზრდა არის ფასებისა და ვერ გაკაჭავ ხალხს ჭირდება ბოსტნეული მინიმუმ 500 გრამი თვეში მაინც და ესეც უკვე უშვის ხალხს და აფეთქებთ ამ ქვეყანას ქართული ლოცნებას ძალიან დიდი ტვირთი გაწევდა არ ვიცი მე ვერ ჩაჭავთ უნდა წახვიდე კი ბატონო, გამოვიდეს ეს ის არ აღია მაჭარაშვილი, დაგვისაბუთოს რომ არც მასეა საქმე. ძალიან გამიხარდება. მადლობა შენ ამ საუბრისათვის, მე უკვე გადავაცილებ დროს და ყველაფერს და მართა ის არის, იცი, მთავარი არ უნდა დაგავისწრე და აზიატეხეს აი წყალში, ქარიშხალი თუ წყალშია თუ ჭიქია, ნახევარი სავსეზე ჭიქაში ატეხეს ქარიშხალი ეს როგორ გაბედეს. თავაზობენ ისინი რეზოლუციას, რომ დაიყვანე ჯარები, რა ისტერიკა ატეხე დღეს. საკი ჟეთანა გვაქვს აქ.
მადლობა შენ ჩემო ირაკლი, მაგებში დაბევით ხალხო ხვალამდე, მე არ ვიცი ხვალ ვინმე ყოლება, მაგრამ პირა ესა პარასკევია და ეგება მართა შეჯამდეს და გააცნობიერო, რომ ან რევოლუციისკენ მივეკანებით, ან და რაღაც საშინელება, ალბათ ეს ისინი რა ქვია. ისეთი არჩევნებისკენ, სადაც აღარც გაყალბება უშუალოდ. სადაც პოლიციის თავმჯდომარეები იქნებიან ჩეჩენი ბოები. ხაში ანეკდოტი იქნება რა. გებში დაბევით ხვალამდე, კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდე.